დღეს 22 საათზე. სოლიდარობას ვუცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს, ყველა პოლიტპატიმარს და ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ელინა ვალტონენს. 5000 ლარით დააჯარიმეს ეუთოს თავმჯდომარე გზის გადაკეტვის გამო. ძვირფასო მეგობრებო, არ მოგესმა. ფინეთი არის ყველაზე ბედნიერი ქვეყანა მსოფლიოში რა. კი. მე მგონი ირმებიც კი ბედნიერები არიან და დღეიდან იქ ერთი უბედური ქალი ცხოვრობს. რაცა შემთვალებსაც მოსწუდა ცრემლსადენი გაზის ნიავი. თოქ-შოუში ჩართვა მაქვს და აბა ძმებო კარგად იყავით. გარეთ გავყარე ქართველი, ახდანა ნატრი მიზანი. ბრუკლინში დაიზრდებიან ალგეც ლეკვები მგლისანი. სამთავრობო ნიუსი კვლავ ეთერშია, რადგან პროპაგანდის ძალა ისევ ჩვენშია. ავსტრიაში მამაკაცმა სქესი შეიცვალა, რათა პენსიაზე 4 წლით ადრე გავიდეს. კიდევ კარგი, ჩვენთან მხოლოდ 20 ლარით იზრდება პენსია. წარმოიდგინეთ 2500 ევრო რო იყოს. რას ჩავიდენდით კაცმა არ იცის. ახლა მომიწევს ბევრი ფიქრით, ტვინი დავტანჯო. ძველი პენსია არ დამიხარჯავს, ესა დავხარჯო. რას ქვია ვერ გამოფრინდა, უნდა გამოფრინდე. ეს აძალებს რა. ისე უნდა არა, ესე უნდა, ამაზე ჩქობდა და უცებ გვესმის ასეთ ფრაზა. ვერ გამოფრინდება? არაო, ისე უნდა. მაშინ 9 სული ჟურნალისტი ყავს, აგე და ყველას ძევლა დავიყვან ეხლა. სწორი ავარჩიეთ, სწორ დროს და სწორ მომენტში. დღემდე აქ ვართ რომ მოვედით 2012-ში. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.